დაგიბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში, სანამ ნინუცას ჩართვაზე გადავიდოდეთ, კვლავ და შევისწავლიდეთ ახალ რეცეპტებს, ახალ არა უფრო სწორად, რომლებიც ჩვენ არ ვიცით, როგორ მზადდება აჭარული კერძები. მანამდე ირაკლი, რაღაცა მინდა გკითხო. ეს არის ბურგუნდიული რაღაც. აი, შეება ეს ბურგუნდიული. არ არისო გითხრა. არაო. ბურგუნდიულად არის. ხო, იქ არის მაგდალი ხარ, ხახვის ნაცვლად ხორცი არის რა. ხორცი ცოტათი ესე მოტუშავ, то есть შეწვავ და მერე დაასხავ ღვინოს და დაბალ ცეცხლზე ხარშავ. ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ კახური ხახვის соус. ფრანგები ამას ეძახიან ეშალოტს ეძახიან. რა ეძახიან? და ეშალოტ აი კახურ ხახს. და ამას რომ ამის მუღამი რა არის? წვენად, მაგრამ თვითონ ხახვი, ხო? ისეთი გემრიელი გამოდის ბოლოს. რო ხახვი ხახვად. ხო. რო ხახვი ხახვად. წვენად და ხახვი ხახვად. მაყურებელსაც რო უკეთესად ავუხსნათ, რამდენი ლიტრა და რამდენი ლიტრა ბოლსით ჯავასხით. ხო, თან ეხა გეტყვით. სულ. ღვინო უკენით სულ. ხახვით სულ. ხო. რომარ აგიო გდეს და ძალიან ზარალში ვარ წავიდეთ, ამიტომ ცოტა დაბალ ცეცხლზე დავწევ, ბევრი გაზი რომ არ დავწევ. თავისთვის ნაზარი სულ იტუხტუხოს, ხო? ბო, ამის გარდა რას ვამბობ და მე ცოტა ჩამატება დაგჭირდება, ხო? და თან ახლა გიყურებ. რა არის? თქვი? აი სტაფილოსფერი ფლომასტერი. გისვია ცხვირზე. რა უხერხულია. ხო. მოერი. ამაგად. ნინუცა გურებს და მიღიმისო და მე და გავიმისო, რა? ნინუცა. მეგონა შუქიანათებ და კაი. არ დამინდა. ხოსდორე როგორ არ ვეთქო. ნინუცა აღარ უთხარ. ეხა დავინახე. ნინუცა დათხარ. ნინუცა გვიჟველე. მე ძალიან გშურთ და მანდ ჩემზე რაღაცებს იმიტომ ლაპარაკობთ ასე და მეც შემშურდებოდა აუცილებლად ეხლა თქვენ რომ აქ იყოთ და მე რომ მანდვიჩდე. ახლა ჩვენ უნდა მოვამზადოთ რესტორანის სანაპირო ცნობილია გემრიელი თევზით. მაგრამ ახლა თევზაობა არის აკრძალული ამ სეზონზე. დიახ. ამიტომ ამ ზღვაში დაჭერილი თევზით ვერ მოვამზადებთ, თუმცა არა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს კალმახი, კალმახისგან კეთდება რულეტი და გვაქვს ნორვეგიული ორაგულის ჯიშის სიომგის თევზი. და რა კერძი უნდა მოვამზადოთ ახლა? ჩვენ ვამზადებთ თევზის და ბოსტნეულის კომბინაციას. დავიწყოთ მაშინ. დიახ. თევზს ვაფილავებთ. ეს თქვენი გამოგონილია, ანუ თქვენი რეცეპტია? დიახ. სხვაგან კიდევ ამზადებენ მსგავს. მოდი მინდა რომ თქვა რომ ბათუმში რომ კერძები მზადდება, ეგეთი არსად არ მზადდება და აჭარა რომ ცნობილია თავისი გემრიელი სამზარეულოთი. ნამდვილად, მასეა. მე თუ არ თქვი შენ არ იტყვი და მე მაინც გავჭერით თევზით ხლად. დიახ, თევზი გავჭერით ხლად. ჩვენ ახლა ვაკეთებთ კალმახის რულეტს. კალმახის რულეტი. ვიღებთ წითელ ბულგარულს. შემდეგ ცოტა მწვანე ბულგარულს. მხოლოდ ესეთ ცოტა არის საჭირო? დიახ, რა თქმა უნდა. მაგრამ ალბათ უფრო გემრიელი იქნება აქ თქვენი ადგილობრივი თევზით, ანუ ადგილობრივების მიერ დაჭერილი თევზი. ხო? დიახ. ეს ნაყიდი თევზია. ეს ნაყიდი თევზია. ამატებთ. კალმახი მაინც გემრიელია, გინდა იყოს გინდა. შემდეგ ცოტა შავ პილპილს, დიახ. აი, მე უკვე ვცნობ. ირაკლი. ამას ვახვევთ. აი ესე. და შემდეგ ვათავსებთ ფოლდაში. ვერცხლის თაღადში. აბა ეს ორაგული სად უნდა დავყოთ? ეხლა ყველაფერს აგიხსნით. ანუ ამას ვხარშავთ შემდეგ. ავადუღებ წყალს ამ კალმახის ფოლგიანად. დიახ, ფოლგიანად. ჩავდებთ შიგ, იმიტომ რომ ფორმა რო შეინარჩუნოს, სიმრგვალე რო შეინარჩუნოს. ჩავდებთ შიგ, ვამატებთ მარილს,
ქინძის ძირებს, ლიმონს და ხავს. ხაშავთ ამ რულეტს და აგერ მე მაქვს მოტანილი. ხაშვას ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ვარჩიეთ რომ ასეთ ხედზე მოგვემზადებინა ეს ყველაფერი ვიდრე სამზარეულოში. მაგრამ როდის გიორგი აგიხსნით თან ყველაფერს. მე მაქვს უკვე მოხარშული. ანუ ეს როცა მოიხარშება, ვიღებთ ამას. ვიღებთ ამას. ამ ფორმაში შეინარჩუნოს არის ესეთი. საკმაოდ კარგად გამოიყურება. ამათებ მისის უმზირის ზეთს. ვასხავთ ტაფაზე ზეთს. წვავთ ორაგულს. დიახ. შემდეგ ამას ვჭრით ესე. ორად. დიახ, ორად. ეს ის შიგთავსი რაც წერან ჩვენ გავაკეთეთ ბულგარულებით. აი ეს. დიახ. თევზი როცა შეიწება, უკვე ვაკეთებთ ბოსნეულის კომბინაციას. ვიღებთ სოკო. ქამას სოკოს, თუა დიდი ვჭრით 4-ად, თუ პატარა ვჭრით 2-ად, რა თქმა უნდა. ანუ ეს გარნირს უმზადებთ. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. ნუ ერთ-ერთი გამოდის, მე უკვე ყველაფერი ეს ერთად. და ამ კერძს ქვია საფირმო სანაპირო, დიახ. ხშირად ითხოვენ საფირმო სანაპირო. ყოველი სუფრა არ გადის ამ კერძის გარეშე, ასე რა ვთქვათ. ანუ ეს არის აქ მოსული სტუმრების საყვარელი კერძი. საყვარელი კერძი, კი. ჭრით ბულგარულს 4-ად. ასევე ტაფაში, რა თქმა უნდა. და ეს ყველაფერი შემდეგ რამდენი ხანი უნდა დაახლოებით 10-დან 13 წუთამდე. ანუ 13 წუთში მე მექნება იმის საშუალება რომ დავაგემოვნო საფირმო სანაპირო. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. შემდეგ ტაფაში თავსდება ესე. შემდეგ ემატება პომიდორი. პომიდორიც ასევე იჭრება. ანუ თევზი ბოსტნეული. თევზი ბოსტნეული, დიახ. თევზი და ბოსტნეულის კომბინაცია. ამას ეყრება მარილი. შავი გულპილი აღარ? შავი გულპილი აღარ. სოიოს სოუსი. არა, შენად დაჭრე ხოწე. სოიოს სოუსი. არ მენდობა მე გიორგი არ იცის მე როგორი კულინარი ვარ. არ დავჭრია, დაჭერით თქვენ. კაი. ამე განსაკუთრებით ეს დიახ, და ეს ანუ ბოსტნეული არ უნდა იყოს ბოლომდე შემწვარი. ბოსტნეული ბოლომდე რო შეიწვას უკვე თავის არომას და თავის გემოს კარგავს და არის შემწვარი ნახევრად ბოსტნეული. თევზი რო შეიბრაწება კარგად, გემრიელად, ნუ ბოსტნეული ამოვიღებთ. თევზზე ეს თევზი ამოდის ეს თევზზე. შემდეგ ეს რულეტი კალმახის იდება ესე. შემდეგ გარნირი მოთავსდება ბოსტნეული მისი ირგვლივ, ამას დავუმატებთ ლიმონს. ამას დავუმატებთ ლიმონს. და ჩვენი კერძიც მზად იქნება. მე რამდენიმე წუთში, ახლა ცოტა ხნით დაგემშვიდობებით, რამდენიმე წუთში დავაგემოვნებ ამ კერძს და შემდეგ მოგიყვებით როგორი იქ. საფირმო სანაპირო. საფირმო სანაპირო. დროებით. გაჭრილი ლიმონი ახლა. უნდა უკნა. ეგ უბრალოდ უნდა დაჭრა. პატარა ნაჭრა. შევჩით. ნინოცას ძალიან დაინტერესა. კი, თევზის მომზადების წესმა დამაინტერესა და სტუმარი შემოგვიერთდა. სტუმარი ბატონი ლევან ყიფიანი. გამარჯობა. ლევან ყიფიანის სპორტისა და ახალგაზრდა საქმეთა მინისტრი. ეს მოგესალმებით. გამარჯობა. დაბზანდი. როგორ ხართ? საითად გნებავთ? საითად თქვენთვის? ღვინოს მივთ. მე ჯერ კერდი სამწუხაროდ მზად არ გვაქვს. შეგვიძლია ღვინო შემოყვავოთ. ღვინო, ყავა. დიდი სიამოვნებით. კარგი. ძალიან სასიამოვნო სიახლე გაქვთ. კარგი სიახლე ხალხს ჩვენთან მოსული რაღაცა მრავალწლიანი ტრადიციის შემდეგ 2007 წელს შეწყვიტა არსებობა ფიზკულტურის ინსტიტუტმა. და ეს ყველაფერი 2013 წელს თქვენი მინისტრობის დროს ისევ აღდგა. რა ხდება დღეს?
და რატომ შეწყდა საერთოდ, რატო შეუწყდა ლიცენზია, რატომ შეწყვიტა არსებობა ამ ინსტიტუტმა? აქედან დავიწყოთ ცოტა შორიდან. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. პირველად ვარ თქვენ ეთერში და მინდა დიდი სიხარული და პატივისცემა გამოვხატო თქვენი ტელევიზიის მიმართ. რაც შეეხება ძალიან დიდი ისტორია სდევს თან ფიზკულტურის ინსტიტუტს, დიდი ტრადიცია, იმიტომ რომ საქართველოს იყო ის ქვეყანა, რომელიც ამზადებდა სპორტის სპეციალისტებს სხვადასხვა წლებში, წინა წლებში საბჭოთა კავშირის დროს, იმიტომ რომ ის ტრადიცია 30-იანი წლებიდან იწყება და მოგზდევს უკვე ამდენი ხანი. უცხოელები იყვნენ ჩვენი სტუდენტები. იმის შემდეგ, რაც 2007 წელს საზღვარგარეთიდან ჩამოდიოდნენ ჩვენთან სასწავლებლად? დაახლოებით 150 უცხოელი თურქი სტუდენტი სწავლობდა ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, აზერბაიჯანი, სომხეთი. მოკლედ ეს იყო ტრადიციაზე დაფუძნებული უნივერსიტეტი. ძალიან დიდი ტრადიციების მქონე პედაგოგებით, პროფესორ-მასწავლებლებით. მაგრამ ვიღაცას მოუდა რაღაც გაუგებარი მიზეზების და გამო ეს 2007 წელს მოხდა. მახსოვს საპროტესტო აქციები მოყვა, თუმცა არა უშედეგო იყო ეს აქციები, იმიტომ რომ საბოლოოდ გადაწყვეტილება მიღებული იქნა და უშედეგო არ იყო ეს აქციები, იმიტომ რომ იმ ხალხმა, ვინც ჩართული იყო მართლა აი ამ ბრძოლაში, მართლაც გადაარჩინეს ეს უნივერსიტეტი, ის რომ უნივერსიტეტი არ გასხვის და უნივერსიტეტი არ იქ შენებლობები არ დაიწყო და ასე რაღაც ნაწილი გასხვის და ნაწილი ამ ადამიანებმა შეინარჩუნეს ეს პროფესორ-მასწავლებლების დიდი და სტუდენტების დიდი დამსახურება, მაგრამ მოხდა ის, ეხლა ვისაც არ ვეკითხებით, უცხოეთში ვისაც არ ვეკითხებოდით, თქვა სამინისტრო გავხდებოდი, რომ იცით, ქონდა უნივერსიტეტი სპორტის და გაუქმდა. სულ ვეკითხებიან, რატო? ამაზე პასუხი არ არის. იცი, ეს არის სპორტისთვის ალბათ ყველაზე დიდი მავნებლობა, თუ რბილად რომ ვთქვათ, თუ ვინმე ჩაუდენია საქართველოში და მადლობა ღმერთს ეს ტრადიცია აღდგა და ჩვენი ოქტომბრის შემდგომ 2 წლის წინ ჩვენი მართლაც სტრატეგიული მნიშვნელობის დაპირებაც იყო საზოგადოებისადმი ბატონი ბიძინას მხარდაჭერით, ბატონი ირაკლის მხარდაჭერით, მთელი მთავრობის მხარდაჭერით მოხდა ის, რომ ეს უნივერსიტეტი აღდგა. და წელს იქნება პირველი სასწავლო წელი, გვექნება უკვე პირველ სტუდენტებს მივიღებ და აი მე საზოგადოებას მინდა ვაუწყო, რომ ეს არის მეტად მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ეს არის ის კერა, სადაც სპორტის მეცნიერება უნდა ფუნქციონირებდეს. მთელი მსოფლიო არის სწორედ აი ამ სპორტის მედიცინაზე, სპორტის ფსიქოლოგიაზე, სპორტულ სამართალზე დაფუძნებული და ჩვენთან ეს საუბედუროდ არ ხდება. იმიტომ არის ამდენი პრობლემებია, გესმით თქვენ ალბათ შეიძლება გათვითცნობიერებული სპორტში არ იყო ადამიანები, მაგრამ პრობლემებია ფედერაციებში, პრობლემებია მცველთა მომზადების კუთხით და ყველაზე ცუდი რაც შეიძლება გჭირდეს ეს არის რომ სკოლებში ფიზიკური აღზრდის მასწავლებლების ძალიან მწირი რაოდენობა. ეს ყველაფერი არის სპორტის უნივერსიტეტი. იმასაც გეტყვით რომ ჩვენ სპორტის პოლიტიკის დოკუმენტი მივიღეთ მეტად მნიშვნელოვანი რომელიც აქამდე ქვეყანაში არ ყოფილა და ერთ-ერთი შემადგენელი მე რიგითობას ვერ დავიწყებ და პირველი, მეორე, მესამე რომელია, იმიტომ ყველა მნიშვნელოვანი სამი ძირითადი ფაქტორია აქ, ეს არის სპორტული ინფრასტრუქტურა, ეს არის სპორტული განათლება და სპორტული სამართალი. სპორტული განათლება იმდენად მნიშვნელოვანია მსოფლიოში, რომ ამას ეფუძნება სხვა დანარჩენი სპორტში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იმისთვის ხდება, რომ ჩვენ ვიხილოთ ის დიდი გამარჯვებები, რაც თქვა ხდება დარბაზებში, მოედნებზე, სტადიონებზე და ასე შემდეგ. მაგრამ აქ იბადება ეს იდეა. აქ იბადებიან და აქ სწავლობენ მცნელები. ამიტომ განათლება ჩვენ თვითონ სახელმწიფოში დავსახეთ განათლება როგორც პრიორიტეტული მიმდინარეობა, მაგრამ სპორტული განათლება ის შემადგენელია, რომელიც აუცილებლად შედეგს მოვიტანს მომავალში. ეს არ არის ერთდღიანი, ერთწლიანი, ან თუნდაც 5 წლიანი პროექტი. ეს არის მუდმივ მოქმედი, მუდმივ მუშაობაში მყოფი და მუდმივ ცვალებადი პროცესი, აუცილებელი პროცესი, რაშიც უნდა იყოს საზოგადოება ჩართული, ახალგაზრდობა ჩართული. ამიტომ მე რაღაც ემოციურადაც რაღაც ლაღად ვგზნობ თავი, რომ საზოგადოების წინაშე მართლაც პირნათლად შეასრულეს იმ ადამიანებმა თავისი მოვალეობა, ეს ადამიანები არიან, ვინც
იყვნენ სპორტის აკადემიაში მე ყველა და არ მინდა გამოვყო სახელები და გვარები ყველას დიდი მადლობა გადაუხადო. ყველა ფაკულტეტი შენარჩუნდა დღეს. ეხლა მოგახსენებთ ესე იგი ჩვენ გვაქვს დღეს სასწავლო უნივერსიტეტის სტატუსი, მოგვენიჭა სპეციალური ნომერი 186 სტუდენტების გასაგონად ვიტყვი ვისაც სურვილი ექნება და ძალიან დიდი რაოდენობა და ინტერესი გამოჩნდა რომ აი აღსდგა და მოეძავნენ აქ ყოფილი სპორტსმენები და არის ერთი ამბავი რომ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და მე მინდა რომ აი ეს პროცესი მოგიყვეთ ცოტა ხანი რომ როგორ მოხდა ეს ყველაფერი და მადლობა ღმერთს განათლების სამინისტრომ მოგვანიჭა და გაიარა ამ ინსტიტუტმა აკრედიტაცია მთელი ის პროცესი რაც თანსდევს უმაღლესი სასწავლებლის რეგისტრაციას და მივიღეთ ეს სტატუსი ეს არის სასწავლო უნივერსიტეტი პირველ ეტაპზე ეს იქნება ბაკალავრია მაგისტრატურის კურსები და უკვე მომდევნო წლებში ჩვენ გეგმავთ უკვე დოქტორების სწავლებას და დოქტორანტურის დაფუძნებას რომელიც უკვე სრულფასოვან უნივერსიტეტად ჩამოაყალიბებს ამ ინსტიტუტს. საინტერესოა თვითონ ინფრასტრუქტურა უნივერსიტეტის. მაგასაც მოგახსენებთ და არ მინდა ვიცილებ ხოლმე კრიტიკას წინამორბედების, მაგრამ ისეთი შთამომავლობა ისე გვერგო ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურის კუთხით ეხლა ვის უნდა მონდომებოდა ეხლა პატარა ნიუანსს გეტყვით რომ იქ მთელი 1 წლის განმავლობაში ვიღაცა მოუშვა წყალი რომ საძირკველში ჩასულიყო და დაენგრიათ ეს შენობა და ეს შენობა არის ეხლა დიდი მასიურად აშენებული 30-იან წლებში როგორ აშენებდნენ საფუძვლიან და მდებარეობს ჭავჭავაძის გამზირზე ხო ის მოხდა რომ რაღაც ნაწილი გადაიწია შენობის ავარიული გახდა რომ უნდა და მოესრო უკვე ჩვენ პირველი 2 სართული რესტავრაცია მოვახდინეთ რომ სწავლისთვის გამოსადეგია და რა თქმა უნდა ეს არის ის გარდამავალი ეტაპი რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს მომავალში ახალი უნივერსიტეტი, ახალი ინფრასტრუქტურით, იმიტომ რომ ძველში თქვენ ვერ წარმოიდგენთ ახლა დგას შენობა, მაგრამ იქ არის დარბაზები, იქ არის მოედანი, 18 სპორტის სახეობას ემსახურებოდა ეს ინსტიტუტი. ანუ სავარჯიშოდ და ეს სტუდენტები შენობის შეცვლა სამომავლოდ თუ რა თქმა უნდა, ანუ ძველი შენობის რეაბილიტაცია ზოგჯერ უფრო ძვირიჯდება, ვიდრე ახლის მშენებლობა. ამიტომ ესეც ალბათ თავრობა შევიმუშავეთ სტრატეგიას და ჩვენ ამაზე უკვე დავიწყეთ მუშაობა. ჩვენ გვაქვს დაახლოებით 2-3 წელი იმისთვის, რომ პირველი ეტაპი გავიაროთ და სტუდენტები მივიღოთ ამ უნივერსიტეტში და შემდეგ უკვე მოხდეს ახალი უნივერსიტეტის დაფუძნება თავის თანამედროვე ტექნოლოგიებით, იმიტომ რომ დღეს ჩვენ თუ არ დავიბრუნეთ ის პოზიციები, რაც დავკარგეთ, წარმოიდგინეთ ჩვენი უნივერსიტეტის გაუქმების შემდგომ ჩვენმა მეზობლებმა გახსნეს რამოდენიმე თავის ქვეყანაში. ანუ ჩვენ პოზიციები დავკარგეთ. 7 წელი ეს არის ძალიან დიდი დრო იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, ესე იგი არც ერთი ვიყავი უკრაინის სპორტის უნივერსიტეტში. წარმოუდგენ ახლა უკრაინაზე ვყვებით. ნუ ევროპულ წამყვანი ევროპულ უნივერსიტეტებზე, ნუ შეიძლება ვერც წარმოიდგინოთ ისეთი რაღაცეები ხდება. უკრაინაში ესე იგი გაკვირვებულები გვეუბნებოდნენ, რომ რატო ქართველები არ იღებთ მონაწილეობას სამეცნიერო მუშაობაში, რატო არიან ქართველები იზოლირებული. ამან გამოიწვია იზოლაცია. ჩვენი სპორტის სპეციალისტების, პროფესორ მასწავლებლების, რომელნი მეცნიერულად უნდა ემუშავა და გამოექვეყნებინათ სტატიები, წიგნები. სპორტზე ძალიან წირი რაოდენობით წიგნი არის, მეთოდოლოგია არსებობს. ეს ყველაფერი ძალიან დიდი შრომატევადი, ანუ რაც იყო ძველი და გაწყდა ის. 7 წელი გაწყდა ცხოვრება და ამის აღდგენა, ეხლა წარმოიდგინე რა ძალისხმევა, რა ენერგია, რა ფინანსური დანახარჯები, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა პრობლემატურია, მაგრამ შესაძლებელი ადამიანი რომ მოინდომებს რაღაცა წარმოუდგენელია. ეხლა ჩვენ თავიდან ვფიქრობდით, რომ ნუ თუ ისეთ რამე შეიძლება შევეჯახოთ, რომ მომავალში ჩვენმა შვილებმა გვითხრეს, რომ იცი ეს ვერ გააკეთეთ. ჩვენ ეს გავაკეთეთ და უფრო მეტსაც გავაკეთეთ, გვპირდებით და ეს ისეთი ახალი სიახლე უნდა იყოს, რომელსაც ალბათ თანამედროვე სტუდენტებს უნდა უხაროდეს, ეს უნდა იყოს თანამედროვე მოცემულობებზე დამყარებული და დაფუძნებული უნივერსიტეტი. უნდა აღდგეს სპორტული სამართალი, უნდა აღდგეს სპორტული რეაბილიტაცია და რა ქვია, მედიცინა.
სპორტული ფსიქოლოგია დიმიტრი უზნაძის ქვეყანაში, როცა ფსიქოლოგიის ამხელა ბუმბერაზი ადამიანი და სკოლა იყო ჩამოყალიბებული, სპორტის ფსიქოლოგია უკაცრავად და არა გვაქვს. და ეხლა ვფიქრობთ უცხოეთიდან, ეხლა იყო ლაპარაკი რეგბისტებთან მთელი გეგმა იყო, უცხოეთიდან ადამიანების სპორტის ფსიქოლოგების ჩამოყვანა და ჩვენებთან ერთად ჰარმონიზაციაში სპორტის ფსიქოლოგების, ასე ვთქვათ, შესვლა საქმიანობაში. მოკლედ ძალიან ბევრი საქმეა. კიდევ ერთხელ მინდა ყველას დიდი მადლობა გადაუხადო. პირველ რიგში საზოგადოებას იმ მოთმინებისთვის, იმისთვის, რომ დაიჯერა, რომ შეიძლება ამ ქვეყანაშიც მართლა ცალიერი ხელებით, მაგრამ აი იმ შემართებით, რა შემართებითაც ჩვენ შეუვარდით წელში ამ გამოწვევას და ამ სიზნელეებს რა, იმიტომ რომ წარმოვიდგინე ახლა ვახსენე სკოლაში ფიზიკური აღზრდის მასწავლებლები არ არიან. ჩვენთან ფიზკულტურა სკოლებში ხო აღარ არის. აღარ ისწავლება არის კერძო სკოლები, რომელიც სპორტის სახეობებზე ყურადღება არ ექცევა. ხო, არ არის და წარმოვიდგინეთ ესეთი რამ არ არის. ევროპაში დაიწყეს უკვე ბაღის ასაკიდან ბავშვების ჩართვა სპორტში. მათი მარტივად მამოძრავებელი რაღაცა ამ ფიზიოლოგიური მოძრაობების განვითარება. ბაღის ასაკი 3 წლის ბავშვი ვერ იმას, მაგრამ ის რომ როგორი იმოძრავოს, როგორ გადადგას ნაბიჯები, ამას უკვე ბაღიდან იწყებენ. სპეციალური პროგრამები არსებობს. ჩვენ გქონდა ეს ყველაფერი და დავანგრიეთ. ეხლა ვიწყებთ ნოლიდან. მოდით დაინტერესებულ სტუდენტებს კიდევ ერთხელ შევახსენოთ უნივერსიტეტის ნომერი, რომელიც შეიძლება ეროვნული გამოცდებისათვის შემოხაზონ, რომ თქვენს უნივერსიტეტში მოხდნენ 186 შემოხაზეთ 186 და პირდებით, რომ ეს იქნება თანამედროვე ევროპული მართლაც ისეთი კერა ცოდნის, რომელმაც ცნელებმა იგივე მედიცინის მუშაკებმა, სპორტის მედიცინის მუშაკებმა ისეთი ცოდნა უნდა მიიღონ და რა თქმა უნდა ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მოკლე ვადიანი, ასე ვთქვათ, კურსები, გადამზადების კურსები, რომელიც ახლა ვთქვათ 4 წლიანია ის ბაკალავრია და ვიღაცას გავლილი აქვს დიპლომიც, ნამუშევარია, მას შეიძლება ეს მოკლე ვადიანი კურსების გავლაც. ძალიან პრობლემატურია მენეჯმენტის კუთხით. ეს იმხელა არეალია, იმხელა აუთვისებელი, ასე ვთქვათ, ოკეანეა სპორტული საზოგადოება და სპორტული ცხოვრება, რომ დამიჯერეთ რა, ადგილი იქნება ყველასთვის, ვინც მოინდომას, ვისაც სწავლა უნდა, ვისაც სურვილი აქვს რომ თავის ქვეყანას რაღაცა შემაკრა. ამიტომ მე მინდა ყველას მიულოცოთ დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ეს არის მართლა მისალოცი რა. ეხლა უკვე არის მეორე ეტაპი, ის ხარისხობრივი სწავლება, რომელიც უკვე შედეგზე იქნება ორიენტირებული რა. და დიდი მადლობა თქვენ, რომ ამ რაღაც ყურადღება გამოიჩინეთ და გამოიჩინეთ ის, რომ საზოგადოებას ესე და პირველივე დაძახებაზე შეგვიძლია მიუმართოთ, რომ მოვბრძანდით, ჩაეწერეთ ჩვენ დავიწყეთ ახალი ცხოვრება ქართული სპორტის ისტორიაში. დიდი მადლობა ასევე თქვენ, იმიტომ რომ პრინციპში კვირა არ გავა, რომ სპორტის სამინისტრომ არ გაგვანებიროს ახალ-ახალი თემებით, ახალ-ახალი ინიციატივებით. ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სამინისტრო ხართ ჩემი აზრით. და ხშირად არის ჩვენი სტუმარი. და ეს იმდენად მნიშვნელოვანი თემა იყო, რომ არ შეიძლებოდა გვერდი აგველო და არ გაგვეშუქებინა. დიდი მადლობა თქვენ და კიდევ მზათავარ პირველივე თანამშრომლობისთვის. ჩვენი თანამშრომლების და ყველა ის ადამიანი, ვინც ჩართულია ამ პროცესში. დიდი მადლობა წარმატებები. თქვენც ასევე რეკლამა და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.